პროგრესი, ევოლუცია, ახალი ტექნოლოგიები, რომლის გარეშე უკვე წარმოუდგენელია ჩვენი ყოველდღიურობა. რა სიახლეს გვთავაზობენ მსოფლიოში აღიარებული ციფრული ტექნიკის წარმოებელი ფირმები. ყველაზე უახლესი ინფორმაცია და ცნობილი ბრენდების უცნობი ისტორიები. შენი ყოველდღიური მეგზური უხილავ ციფრულ სამყაროში. გადაცემა ტერაბაიტი. ზაზა ჩიტანელასთან ერთად. რადიო იმეცე. გამარჯობა, ეთერშია გადაცემა ტერაბაიტი, ჟურნალისტი ზაზა ჭითანაო გახლავართ. დღეს ჯეობიტის საგაზაფხულო აქციებს გავეცნობით. ამ თემის განსახილველად სტუდიაში კომპანიის PR მენეჯერი ყავს, სანამ მასთან დიალოგს დავეწყებ, რადიოსნელ შევასწრებ, რომ ჩვენთან ურთიერთობისთვის უნდა აგრიფოთ შემდეგი ციფრები 9-1-7-7-8 და გამოაგზავნოთ მოკლე ტექსტური შეტყობინება SMS-ით რადიომეც კომპანია SMS კოლზნულყოფს. SMS გზავნის ღირებულება თქვენი მობილური ოპერატორის სტანდარტულ ფასში ადგენს, ან საშუალება გაქვთ შეგვეხმიანოთ Facebook-ის გვერდზე ქართული ასოებით Facebook-ში აგრიფეთ ტერაბაიტი. ტერაბაიტი. შენი ყოველდღიური მეგზური უხილავ ციფრულ სამყაროში. დღეს ჩვენ რადიომსმენელს საშუალებას მივცემთ გაიგოს, თუ კომპანია ჯეობიტის რომელ მაღაზიაში რაზია განსაკუთრებული ფასდაკლება და როგორ სიურპრიზებს თავაზობენ ქალბატონებს ამ მაღაზიის წარმომადგენლები. ამ თემაზე სასაუბროდ დღეს სტუმრად ყავს სტუდიაში ჯეობიტის საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი გვანცა მალაკელიძე. გვანცა, გამარჯობა. გამარჯობა. ყოველთვის ასიამოვნო თქვენ სტუდიაში. მადლობა, რომ მოახერხეთ მოგზანდი. თქვენს გილოცავთ ქალბატონი ზონდების ამ დღესასწაულებს. რა ტიპის აქციებს თავაზობთ ქალბატონებს, რომლებისთვისაც ზედიზედ მიჯრით არის რამდენიმე სადღესასწაულო თარიღი? მადლობთ, ძალიან საინტერესო შეკითხვა და ყველა საინტერესებს რა აქციებს თავაზობს ჯეობიტი მომხმარებელს. ჩვენ როგორც ყოველთვის ფორმას არ ვკარგავთ, თავაზობთ 1000-ნაირ შემოთავაზებას ჩვენ მომხმარებელს 3-დან 8 მარტის ჩასვლით. ანუ 3 მარტს უკვე იყო ეს აქცია, მაგრამ 8 მარტს იქნება კიდევ გრანდიოზული. ეკიდან გამომდინარე, რომ ეს ქალბატონების დღე არის, კონკრეტულად ქალბატონებს თავაზობთ, ან მამაკაცებს, ვისაც სურს, რომ თავის ქალბატონს გაუკეთოს, თქვათ რაიმე საჩუქარი. პირველი და ძალიან გრანდიოზული მინდა ვახსენო, 3 მარტს უკვე იყო ეს აქცია, მაგრამ 8 მარტს ეს გაგრძელდება. ჩვენ გვაქვს სპეციალური შეთავაზება იმ ადამიანებისთვის, ვისაც სურს, რომ Lenovo's notebook-ი შეიძინოს. ამ Lenovo's notebook-ის ღირებულება არის 700 ლარი და ჩვენ საჩუქრად ჩუქნით 16 მეგაბაიტიან ციფრულ კამერას. რაც ალბათ ამეთანხმები ძალიან კარგი საჩუქარი არის, ფასი ნოუთბუქისთვის საკმაოდ თიაფია, პლუს ციფრული კამერა. ამასთან ერთად ძალიან დაბალ ფასებს მინდა კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა. ყველანაირი კურსი იცვლება, ჩვენთან არაფერი არ არის, ისევ იგივე რჩება ყველაფერი, ფასები მით უმეტეს. ასევე საჩუქრებში შედის, თუ შეიძლება ჩვენი მომხმარებელი პლანშეტურ კომპიუტერს ან თქვა smartphones, ის დასაჩუქრდება მისთვის საჭირო აქსესუარებით. იქნება ეს პლანშეტის ჩასადები, იქნება ეს ნაუშნიკები პროფესიონალური ხარისხის, იქნება ეს ვთქვათ კლავიატურა და 1000 რამ მას ექნება საშუალება თვითონ ამოერჩიოს რა საჩუქარს აქვს. იქიდან გამომდინარე, რომ საჩუქრების კუთხეს ვაკეთებ, ვიზუალურადაც შეხედავს და რაც მას გაუხარდება, თავის ქალბატონზე თვითონ ქალბატონებს შეუძლიათ მიიღონ. და ასევე ყოველთვის ეს ტრადიცია არის 3-დან 8 მარტის ჩასვლის აქციებს ჩვენ თან ვაყოლებთ ყავილებსაც, იმიტომ რომ მაინც გაზაფხული არის, ქალბატონებისთვის არის და მათ ყველას უხარიათ, რომ ყავილებს ჩუქნიან. აქტივობა მკვეთრად იზრდება ამ პერიოდში ქალბატონების მხრიდან. საკმაოდ მკვეთრად იზრდება აქტივობა. ნუ ახალი წლების მერე როგორც ყოველთვის შესვენება არის ხოლმე, გაზაფხულის შემობრძანებასთან ერთად აქტივობა ყოველთვის იზრდება. იქიდან გამომდინარე, რომ აქციები მართლა ძალიან ბევრ მაღაზიას აქვს, მაგრამ ჩვენ განსაკუთრებული გვაქვს. ჩვენ როგორც ის დროსთავში გვყავს მაღაზია თბილისშიც გავხსენით, გახსოვთ ალბათ თებერვალში, აქტივობა იმდენად გაზრდილია, რომ დაჟე მოლოდინსაც გადააჭარბა, განსაკუთრებით როგორც თქვენ სწორად აღნიშნეთ, ქალბატონები შემოდიან ყველაზე ხშირად და ძალიან კმაყოფილები არიან, ძალიან ბევრ ნივთს იძენენ ხოლმე თავისთვის, თავისი ვთქვათ მამაკაცები თავიანთ საყვარელი ქალბატონებისთვის. ალბათ ეს ჩვენი აქციების ბრალიც არის და იმის, რომ ყველაზე დაბალი ფასები გვაქვს. და პროპორციულობის მხრივ როგორ არის, თქვათ მამაკაცები უფრო მეტად ყიდულობენ ქალბატონებისთვის თუ ქალბატონები უფრო ყიდულობენ თავისთვის? არა, მამაკაცები უფრო მეტად ყიდულობენ. იქიდან გამომდინარე, რომ ქალბატონები
ცოტა უჭირს თავიანთი თავისთვის რაღაც ფინანსების გამატება და მამაკაცები ცდილობენ რომ საჩუქრები გაუკეთონ თავის ქალბატონს. ხშირია ესე შემთხვევა, როცა მამაკაცები ყიდულობენ საჩუქარს და მე იმიტომ რომ ქალბატონს ვისაც გაკვირდილი იყო თქო არ მოეწონან ფერი ან ზომაზე არ მოერგო ვერ ვიტყვით ხო? თქვენთან ტექნიკა იყიდება და თქო ტექნიკური მაჩვენებელი ან ფერი ან დიზაინი არ მოეწონა ხშირი არის ასეთ რამე თუ? არა, ხშირი არ არის, ძალიან იშვიათი არის, იმიტომ რომ როგორც ჩანს მამაკაცები კარგად იცნობენ თავიანთ ქალბატონებს და ზუსტად ის მეაქვს ეთყობა რაც ქალბატონებს სურთ. ასე რომ ძალიან იშვიათად მომხდარა ესეთი შემთხვევა რომ უკან მოეტანათ ნივთი და რაღაც ფერის გამო გადაეცვალათ. ანუ ასორტიმენტი ძალიან დიდი გვაქვს. აქედან გამომდინარე, ანუ არ გაუჭირდება თქვათ ისეთი რაღაც სარჩევა, რაც ყველას გაუხარდება. თან ყოველთვის ესეთი პროდუქტი გვაქვს ჩვენს მაღაზიაში, რომელიც უმაღლეს ან ბოლო მოთხოვნებს თქვათ მხარს უბამს და არანაირი პრობლემა არ ექნება იმ ადამიანს, ვისაც მიაქვს ეს ნივთი, რომ აი თქვათ მოძველებულია, თქვათ დიზაინი არ მომწონს. ყოველთვის გამოინახება ისეთი რაღაც, რაც მომხმარებელს მოეწონება. გასაგებია. გადაცემის პირველი ნაწილი მივახლო და დასასრულს და რამდენიმე წუთიანი სარეკლამო პაუზის შემდეგ კვლავ დაბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ტერაბაიტი. შენი ყოველდღიური მეგზური უხილავ ციფრულ სამყაროში. კვლავ პირდაპირ ეთერშია გადაცემა ტერაბაიტი. რადიოს მსმენელში ვახსენებ, დღეს ჩვენ გადაცემაში ვსაუბრობთ იმ საგაზაფხულო აქციებზე, რაც წარმოდგენილია მაღაზიაში ჯეობიტი, კომპანია ჯეობიტი, საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი კვანც მაღლაკელიძე გვესაუბრება და გვიყვება თუ რა ტიპის ფასდაკლებებსა და რა ტიპის აქციებს თავაზობენ ქალბატონებს. თქვენ გადაცემის პირველ ნაწილში აღნიშნეთ ახალი მაღაზიის მუშაობაზე, რომელიც თბილისში გაახსენეთ და ეს არის ბოლო ახალი მაღაზია თქვენი მხრიდან. შემთხვევით ხუთი ხომ არ არის? დღეს არის ხუთი, დიახ. ერთი თვე გავიდა ზუსტად. ესე იგი ზუსტად ერთი თვის თავზე ჩვენ ისევ საუბრობთ მაღაზიაზე, რომელიც თქვენ თბილისში გახსენით. ეს არის თბილისში თქვენი პირველი მაღაზია. საინტერესოა რა ტიპის შედეგები გაქვთ, რამდენად დამაკმაყოფილებელია თქვენი ფინანსური ბრუნვა რაც არის და როგორია გაყიდვების მაჩვენებელი. შედეგი, როგორც უკვე ახსენე, ისეთია რომ მოლოდინს გადააჭარბა. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენს მომხმარებელს, რომელიც თქვათ ვაკის ოფისიდან გადმოყვა აქეთ და გვენდობიან კიდევ და კიდევ მოამრავა ახალ მომხმარებელს, რომელმაც არ დაიზარა ფასები შეადარა. მინდა ხოლმე ამას ხაზი გავუსვა, იმიტომ რომ სხვა კომპანიებთან შედარებით ყველას დაბალი ფასები გვაქვს და ახლა უკვე ჩვენი მუდმივი მომხმარებელია. შედეგი ისეთი იყო, რომ ჩვენ არ ველოდით ამ ყველაფერს. ძალიან ბევრი ახალი მომხმარებელი შევიწინეთ. ძალიან ბევრი ადამიანი შემოდის, არის გაოცებული იმ კომფორტით, რაც ჩვენთან ხდება და ანუ ძალიან არის გაოცებული იმით, რომ როდესაც ის რაიმე ნივთს ყიდულობს, მას შეუძლია ის სერვისი, რომელიც ამ ნივთს სჭირდება, სადღაც სხვაგან არ ეძებოს და ისევ ჩვენთან მოვიდეს. აი ეს ყველაფერი ერთი all in one ძალიან მოწონს ჩვენს მომხმარებელს და ერთი თვის თავზე ჩვენი შედეგები არის გრანდიოზული, კი მინდა უწოდა, მაგრამ ეს ყველაფერი არ არის. ეს იმანდრომ ესე გაამართლა ჩვენი მაღაზიის გახსნა ვაჟებშაველის 27 ნომერში და ჩვენ უარეს არ ცვალოდით პირიქით. გვინდა რომ კიდევ უფრო გავაფართოვოთ ჩვენი ქსელი, დრო, ადგილი ჯერ ზუსტად არ არის ცნობილი, მაგრამ ეს არის მომავალ გეგმებში აუცილებლად. ჩვენ კიდევ ორი მაღაზიის დამატებას ვაპირებთ. ადგილს დაახლოებით მაინც კონკრეტულად დავასახელებთ. ეს იქნება ალბათ სავარაუდოდ გლდანდე, იქნება ვარკეთილი, იქიდან გამომდინარე რომ ჩვენ სერვისი უფრო მოხერხებულად მოახერხოს ჩვენმა სერვისმა, რომ მომხმარებელს მიეწოდოს თავისი მომსახურება. იქიდან გამომდინარე რომ ცოტა ძნელია ვაჟებშაველო დანიელო თქვა გლდანში, როდესაც მომხმარებელს იჭირდება რაიმე სერვისი. ეს იქნება არა მარტო შოურუმი, ეს იქნება უკვე უმაღლესი ხარისხის მომსახურება და ეს იქნება ძალიან მინიმალურ დროში ადგილზე გამოძახებას გულისხმობ. და მინდა ხაზი გავუსვა, რომ ჩვენი IT სპეციალისტები, რომელიც სერვისის განხრით მუშაობენ, არიან პროფესიონალები, იმიტომ რომ ჩვენ მათ უტარებთ გადამზადების კურსებს ჯობის ოქსიდანის. ცოტა სიცხადე რო შევიტანოთ, უფრო გასაგები რო გახდეს რადიოსერვისი, თქვენ ახლა აქცენტს აკეთებთ იმ სასწრაფო კომპიუტერული დახმარების სერვისზე, რასაც მომხმარებელს თავაზობთ და როდესაც ხდება თქო გარეუბნებში გამოძახება, თქვენები ბაზირებენ იქ მაღაზიაში საბურთალოზე და აქედან გასვლა ცოტა რთულდება. იმისთვის რომ ეს მანძილი დამოკლდეს და სერვისი უფრო სწრაფი გახდეს, ანუ თქვენ ამბობთ რომ უმჯობესი იქნება თქო მაღაზიები ასევე გახსნათ გარეუბნებში და იქ განათავსოთ ასევე ცენტრები კომპიუტერული მომსახურების, ანუ სერვისული თანამშრომლებისთვის. ნამდვილად სწორად აღნიშნეთ და სწორად მე
მიხვდით ზუსტად ამიტომ გვინდა რომ უფრო ხელსაყრელი გავხადოთ ვთქვათ მომსახურების ისტრაფესთან დაკავშირებული რაღაც ცვლილებები იქიდან გამომდინარე რომ ძალიან ბევრი მანქანა მოძრაობს და ძალიან დიდი საცობები არის ხოლმე ხანდახან იყო მომხმარებლის გამთხოვნა რომ იქნებ ცოტა დაასწრაფოთ სერვისი საბურთალოდან ცოტა გვიჭირს ვთქვათ პერიფერიებში და ამიტომ გავაკეთებთ ვთქვათ გლდანში და ვარკეთილშიც ამ ჩვენს მომსახურების პუნქტებს მაგრამ ამასთან ერთად იქნება მაღაზიაც ასე რომ უკვე იქაურ პერიფერიებში იქაურ მომხმარებელსაც შეიძლება რომ ყველაზე დაბალფასად შეიძინოს კომპიუტერული ტექნიკა რადგან უკვე ცენტრები გექნებათ გარეუბნებში რაოდენობის დამატებაც მოგიწევთ იმ ადამიანებისა რომლებიც თქვათ სასწრაფო კომპიუტერულ მომსახურებას უზრუნველყოფენ აუცილებლად მე თქვენს ეთერში ერთხელ განაცხადე კიდევ რომ ჩვენ ვეძებთ კადრებს და ამის შემდეგ ძალიან დიდი აჟიოტაჟი იყო ძალიან ბევრი სტუდენტი გამოგვეხმაურა ძალიან ბევრი ადამიანი გამოგვეხმაურა თავის რეზიუმეები გამოგვიგზავნეს და ძალიან კმაყოფილები ვართ ჩვენ ამით იმიტომ რომ ჩვენ გვიხარია როდესაც ახალგაზრდა თაობას უზრდით და ახალ რაღაცებს შევასწავლეთ თუმცა ჯეობიტის ტრენინგ ცენტრი ზუსტად ამისთვის არსებობს ეხლა უკვე იწყებს ერთი ჯგუფი ტრენინგების გავლას და მათ ალბათ დაასაქმებენ კიდეს ჯეობიტში და იქიდან გამომდინარე ახალი მაღაზიების გახსნას ვაპირებთ ჩვენ კიდევ ველოდებით ხალხს კიდევ ველოდებით მათ რეზიუმეებს ასე რომ მოგმართეთ ჩვენ ჯეობიტის თქვათ ვებსაიტზე ან იმეილზე ძალიან კმაყოფილები დავწერთ. ამჯერად აქცენტი გაქვთ იმ ახალგაზრდებზე, რომლებიც სამსახურს ეძებენ, რომელთაც აქვს შესაძლებლობა IT მიმართულებით მუშაობისა. არა მხოლოდ IT მიმართულებით მუშაობისა, იქნება ის თუნდაც გაყიდვების სფერო. ძალიან რთული არის გაყიდვების აგენტის ასე უცებ პოვნა გარეთან, მაგრამ ჩვენ იმისთვის ვართ, რომ ნებისმიერ ადამიანს შევასწავლოთ ეს თუნდაც გაყიდვების სფერო, თუნდაც IT სფერო. ანუ ახალგაზრდებო, ვინცაც დასაქმება გსურთ იგივე IT მიმართულებით, იგივე გაყიდვების მენეჯერის კუთხით, ჯეობიტიკ თავაზობთ. შეეხმიანოთ მასთან გადამზადების ცენტრში გაიაროთ სპეციალური მომზადება და შეუდგეთ საქმიანობას. ძალიან კარგია ეს დამატების სამუშაო ადგილების შექმნა, თუნდაც თითზე ჩამოსათვლელი რაოდენობა იყოს. ესეც გარკვეული სტიმული ახალგაზრდებისთვის მათ მიეცემა თვითრეალიზაციის და შემდეგ უკვე უფრო მეტად ზრდის საშუალება და ძალიან კარგი არის ის ტენდენცია, რასაც თქვენ სთავაზობთ თქვათ სამხმარებლო ბაზარს იმხრივ, რომ ახორციელებთ თქვენი კადრების გაყიდვების მენეჯერების გადამზადებას. იმედია, რომ ისინი ციფრული ტექნიკის შესაძლებლობაში და მათ რეალურ ფუნქციონალურ არსში იქნებიან გარკვეული და არ იქნებიან ზედაპირულად მომზადებულნი. ანუ სამწუხაროდ ტექნიკის მაღაზიებში ძალიან ძალიან ხშირია და მეტწილად ასეა რომ ზედაპირულად იციან თითო მიმართულებაზე კარგი საუკეთესო შემთხვევაში ყავთ თითო ადამიანი რომელიც ეკვეთ და თქვენ თუ უზრუნველყოფთ იმას რომ თქვენი წარმომადგენლები გარკვეულნი იქნებიან ამ საქმეში და არ იქნებიან ასე ვთქვათ მოსტუმრებაზე მომხმარებელთან მიმართებაში ეს იქნება კარგი რა თქმა უნდა ძალიან მიხარი ახლა რომ ეს რომ ახსენეთ განსხვავებისთვის ჩვენ ჯგუფი იმდენად ასე ვთქვათ ოჯახივით ვართ ჯეობიტი რამასალია ჯერჯერობით ცილერეცხოვანი მომსახურე პერსონალი ყოფს, მაგრამ ნამდვილად დავარქმევდი ამას ოჯახს. შეუძლებელია რომ რომელიმე ადამიანმა თქვათ ზედაპირულად იცოდეს ის, რასაც აკეთებს. ოჯახი იმიტომ ვართ, რომ ერთმანეთს დავეხმაროთ, ყველანაირი პროდუქტი ვიცოდეთ სიღრმისეულად და შემდგომ მომხმარებელსაც გადავცეთ და გავაცნოთ ეს სიღრმისეული ცოდნა. და რაც მთავარია, ჩვენ არ ვართ ორიენტირებული მომხმარებლის მოტყუებაზე, ოღონდ გაიყიდოს. მოტყუებას არ ზღულისხმობ, მოსტუმრება. სამწუხაროდ ეს ასია ტექნიკის მაღაზიაში. იყოს ეს თუნდაც მოსტუმრება. ძალიან ბევრი ტექნიკის მაღაზია სწორედ იმიტომ ფუნქციონირებს, რომ რაც შეიძლება მეტი გაყიდოს და რაც შეიძლება მეტი ფინანსური სარგებელი მიიღოს. ჩვენთან ეს საწყისი და პირველი მიზანია რა თქმა უნდა მაგრამ ჩვენთან ეს მომენტი არ არის იქიდან გამომდინარე რომ ჩვენ ახან თავი და თავდაპირველად რუსთავში გავიხსენეთ რუსთავი ისეთი პატარა ქალაქია ყველა ყველას იცნობს და ამ ტაქტიკით ჯეობიტი წინ ვერ წავიდოდა ჩვენ იმდანაც ერთ კარგად შეკრული ოჯახი ვარ და იმდანაც კარგად ვიცნობთ გარშემო მყოფებს და თქვათ ეკონომიკურ მდგომარეობასაც რომ ფინანსური სარგებელი ამ წუთას პირველ რიგში პირველ ადგილზე არდგას ჩვენთვის მთავარია რომ რაღაც კეთილი საქმე ვაკეთოთ კარგი საქმე ვაკეთოთ თქვა ის თუნდაც იყოს ეს კომპიუტერიზაცია მთელი თქვათ საქართველოსი რატომაც არა ძალიან დიდი მიზნები გვაქვს რა თქმა უნდა გვინდა რომ კარგი საქმე ვაკეთოთ გვინდა რომ ჯეობიტის სახელი დარჩეს და აქ ჩვენთვის პრიორიტეტული არ არის თქვათ რომ ძალიან დიდი ფინანსური მოგება შემოვიდეს და ვარია ხალხს უყვარდეთ და გვენდოდეთ ცენტრში ხალგაზდების რომლებიც უნდა დაასაქმოთ გადამზადებას თქვენი კადრებით უზრუნველყოფთ თუ იწვევთ სპეციალისტებს რომლებიც ეხმარებიან მათ ციფრული ტექნიკის გაცნობას ძალიან კარგი შეკითხვა ანუ ხშირად და უფრო მრავალ შემთხვევაში ჩვენი კადრებით ვაკეთებთ ხოლმე ამ ყველაფერს მაგრამ
მაგრამ არის შემთხვევები, როდესაც სპეციალისტებსაც ვიწევთ. ვთქვათ, ისეთ სპეციფიკურ თემებზე, მითუმეტეს კომპიუტერულ სფეროს ახასიათებს სპეციფიკური თემები რაღაც წვრილმანებზე. ჩვენ ვიწევთ ხოლმე ასეთ სპეციალისტებს. ხშირად ვაგზავნით კიდევ ბრენდების კონფერენციებზე. იყო HP-ს კონფერენციები, იყო Philips-ის კონფერენციები. ვაგზავნით ჩვენ სტაჟიერებსაც, ვაგზავნით ჩვენ კადრებსაც და უკვე იმ ადამიანებს, ვინც დიდი ხანია ჯაობით მუშაობს, რათა იქიდან ცოდნა ჩამოიტანონ, იქიდან სერტიფიკატი ჩამოიტანონ და შემდეგ ეს ცოდნა უკვე ჩვენთვის სასურველ ახალ კადრებს გავაცნოთ. ასე რომ ხშირ შემთხვევაში არც არის ხოლმე საჭირო პროფესიონალების მიწევა, იმიტომ რომ ყველა ძალიან სიღრმისეულად ვიცით თუ რა ხდება, როგორ ხდება კომპიუტერულ სფეროში. გარდა ამისა თვითონ ბრენდებიც, როდესაც უკვე ახალი პროდუქტი შემოაქვთ, რაიმე სიახლე არის, თვითონაც როგორც ვიცი, ყოფილა შემთხვევები, რომ თვითონ უზრუნველ ყოფილი იმას, რომ ამ პროდუქტის წარდგენას ახდენენ გაყიდვების კომპანიებთან, რომ მათ მეტი ინფორმაცია მიაწოდონ და უფრო სრულად იყვნენ, სრულყოფილად იყვნენ გარკვეულნი თუ რა უნდა მიყიდონ შემდეგ უკვე მომხმარებელს. დღეს ესე არის და ჩვენ ყოველთვის გვაგვიკავია ხოლმე ადგილი ასეთ წარდგენებზე და კონფერენციებზე. ძალიან კარგია, იმიტომ რომ ფაქტობრივად დღემდე პრობლემად რჩება საქართველოში სერვისული მოხმარების დაბალი დონე. აწყობს ნუ რესტორნებიდან გავაგრძელოთ მაღაზიებში და ტექნიკის მაღაზიებში, ნამდვილად შემიძლია ის თამამოთქვათ, რომ თქვა რომ სამწუხაროდ ისე პრობლემად რჩება, იმიტომ რომ ისეთ მინიმალური პრობლემებს შეიძლება წააწყდე, რაც იგივე ტაქტან ძილობას და აი მე მინდა მაგალითისთვის მოვიყვანო ჩვენ ტექნიკის Okay, თანხმობით, ნამდვილად, მანდა მაგალითად მომიყვანო ჩვენ ახალგახსნილ მაღაზიაში, მომიხდა რამოდენიმეჯერ ჩამოსვლა და ძალიან ბევრი მომხმარებელი შემოვიდა იმ პრეტენზიაზე, ამ და ამ ბრენდულ მაღაზიაში შევიძინე ესე და ეს ნივთი. შემდეგ ვთქვათ, რამე პრობლემა შეექმნა და მე გამიშვეს სხვაგან წავებულ საგარანტიო სერვისზე. ჩვენთან ასეთ პრობლემას ვერავინ ვერ წაწყდება, იმიტომ რომ სერვისი გვაქვს უმაღლესი ხარისხის. მომხმარებელი არაფერზე არ ნერვიულობს, ჩვენთან მოაქვს თავისი, ვთქვათ, რაღაც პრობლემა თუ შეექმნა ეს ტექნიკა ჩვენთან აყით და ჩვენ ვუგვარებთ ამ პრობლემას. სამწუხარო ჯერჯერობით ეს როგორც ვიცი მხოლოდ ჩვენ გვაქვს ასეთი მაღალხარისხიანი სერვისი და იმედია ნამდვილად შემოიტანოს სხვა მაღაზიები, იმიტომ რომ კონკურენცია ჩვენთვის კარგიც კი იქნება. არაკონკურენტული ბაზარი დამღუპველი არის ნებისმიერი სფეროსთვის. ცილად გარკვეულწილად მომგებიან სიტუაციაში ხართ, ამხრივ მე ისევ გაყიდვების მენეჯერების თემას დავუბრუნდები, რომ დიდი მაღაზიები, დიდ მაღაზიებში როგორც კი ცოტა ხალხმრავლობა, ანუ როცა აქციები აქვს, არის ის შემთხვევა, რომ ვერც კი ასრებენ იყოფი გაყიდვების მენეჯერები მომსახურებას და ეს იწვევს ნუ მერე მომხმარებელში უკმაყოფილებას. დიახ, რა თქმა უნდა, როცა აქცია ტარდება, მაშინ მაღაზიების მხრიდანაც უნდა იყოს გათვალისწინებული, რომ ხალხის რაოდენობა მატულობს და მათი მომსახურების ხარისხი არ უნდა დაეცეს ხალხის მატების გამო. თქმა უნდა, ჩვენ ნებისმიერ რჩევას გავითვალისწინებთ, იქიდან გამომდინარე, რომ ჯერჯერობით 10 წლიანი გამცდილება გვაქვს, მაგრამ დედაქალაქში მაინც ახლები ვართ და ნებისმიერ მომხმარებელი იქნება ეს თუ ნებისმიერ ექსპერტი რჩევა, ძალიან გულთან უკვე. საერთო ჯამში სწავლა განათლება ჯაობებისთვის არის პრიორიტეტული და ვცდილობთ, რომ ეს ყველას გადავცეთ. და წერან აქციები ახსენეთ, მინდა დასასრულისკენ უახლოვდებით და ეხლა უნდა მეკითხა კიდევაც, უახლოესი მომავლის აქციები რა გექნება? აუცილებლად. აპირილ რიგში 8 მარტის აქციას კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ აუცილებლად მომბრძანით. ძალიან ბევრი საჩუქრები ელოდება ჩვენს მომხმარებელს, იქნება ეს პლანშეტის შედენის შემთხვევაში, smartphone-ის შემთხვევაში და notebook-ის შემთხვევაში, ციფრული ფოტოკამერა და ნებისმიერი სახის აქსესუარს თქვენ უფასოდ მიიღებთ და რიგში გვაქვს ტრადიციულად ჩვენ ყოველთვის აღნიშნავთ ხოლმე ეგრეთ წოდებულ სიყვარულის დღეს, რომელიც არის 15 აპრილს. ამ დროს ჩვენ ბუშტებში ვმალავთ ხოლმე საჩუქრებს და ჩვენ მომხმარებელს გაუმჭურველი ბუშტებია, რა თქმა უნდა, წითელი ფერის სიყვარულის ფერთან დაკავშირებით. ჩვენ მომხმარებელი რაღაც პროდუქტის შეძენის შემთხვევაში ხეთქავს ამ ბუშტს და ძალიან დიდ სიურპრიზს აღმოაჩენს ხოლმე, ასე რომ პატარას მაგრამ სიურპრიზს. ასე რომ გელოდებით ყველას თხუთ ჯერ პირველ რიგში 8 მარტს და შემდეგ 15 აპრილსაც. სხვათაშორის ან დღესაც კი არის ჯაობიჩი აქციები 3 მარტიდან 8 მარტამდე აქტიურად ჩუქნით ხოლმე ჩვენს მომხმარებელს ან რაღაცა რეაქციები გაქვთ ალბათ როგორც თბილისში ასევე რუსეთში. რა თქმა უნდა, ეს არის კომპიუტერული კომპანიის კომპანია ჯაობიტის ქსელი და ყველაფერი არის ერთნაირად ყველა მაღაზიაში. იქნება ეს უმაღლესი ხარისხის მომსახურება, ყველაზე დაბალი ფასები, აქციები, საჩუქრები და ყველაფერი საერთო ჯამში. დიდი მადლობა მოგზანებისთვის. მადლობა თქვენ. კარგი ძანდება და წარმატებებს გისურვებთ. რადიო ემედის ფინალს შევახსენებ, რომ გადაცემა ტერაბაიტის მომდენო გამოშვების მოსმენის საშუალება გექნება ზუსტად 1 კვირის თავზე, ხუთშაბათ 2 საათიანი საინფორმაციო გამოშვების შემდეგ დროებით. პროგრესი, ევოლუცია, ახალი ტექნოლოგიები.
რომლის გარეშე უკვე წარმოუდგენელია ჩვენი ყოველდღიურობა. რა სიახლეს გვთავაზობენ მსოფლიოში აღიარებული ციფრული ტექნიკის წარმოებელი ფირმები. ყველაზე უახლესი ინფორმაცია და ცნობილი ბრენდების უცნობი ისტორიები. შენი ყოველდღიური მეგზური უხილავ ციფრულ სამყაროში. გადაცემა ტერაბაიტი. ზაზა ჩიტანავასთან ერთად. რადიო იმეცე.